ეხლა აბა არა პროფესიული შეფასება კი ბატონო უბრალოდ მეწმინდება ჩემი აზრით ხეთ დღევანდელი თანამედროვე ხელოვნება არ არსებობს თანამედროვე არ არსებობს ხელოვნება არ არსებობს ისე ხელოვნება რაღაც დაკავშირებული რაღაც კივიუთან რაღაც სპონტანურობასთან რაღაც აი ძალიან სხვა რაღაცებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი კონსტრუქციებთან არის დაკავშირებული ადამიანმა იცის რომ ეგ შეიძლება აი რაღაცას გავაკეთებ და ძალიან მაძღარი და მაძღარი ხელოვნება არ არსებობს აი მაძღარი ყალები ხელოვნება შეიძლება ზოგიერთი მათგანი შეერიც არის მაგრამ მაინც მაძღარს ქნის და ასე უყურებ ეს ავტომატ და ეხლა დიდი კატალოგიც იბეჭდება და როდესაც ძალიან საერთო თემაში როცა ხელოვნებას ეხლა გადავშვით ამ კატალოგს და ამდენი ხარდამჭერი როცა ყავს გაიგე საწყალფიროს მას არავინ არ ყავდა და უმრავ ადამიანს არავინ არ ყავდა საერთოდ აი ესეთი რაღაცა არის და საერთო როცა ბევრი ხარდამჭერი ყავს ხელოვნებას ძალიან საერთო